ცუდი ქოლესტერინი გინდა კარგი ქოლესტერინი? ქოლესტერინი არადროს საშიში არ არის, საშიშია ტრიგლიცერიდები. და ტრიგლიცერიდები დაბლა ჩამოყვანა თუ მომატებულია, სამი გზა არსებობს. პირველი, ნებისმიერი შაქარი, გინდა ბუნებრივია, გინდა არაბუნებრივი. ამოიგე კვებიდან, ტრიგლიცერიდები მოვა ქვევით. მეორე, ნებისმიერი რეფინირებული ფხვილით გაკეთებული საჭმელი. ცომეული საჭმელი, უფრო სწორად რო გითხრა, ნებისმიერი ცომეული საჭმელი ამოიგე კვებიდან, წამოვა ქვევით. ბოლო, ალკოჰოლი. ეგეც ამოიგეთ, ალკოჰოლური ნებისმიერი სასმელი. დაახლოებით 3-4 თვე დაგჭირდება ბუნებრივად საჭმელით, რომ მოიყვანოთ მაღალი ტრიგლიცერიდები ქვევით. კარგად და ჯანმრთელად.